და რეგიონში უმსხვილესი აზერბაიჯანული ჰოლდინგის, პაშა ჰოლდინგის ორგანიზებით 10-დან 11 ოქტომბრის ჩათვლით ბაქოში გამართება მასშტაბური ინოვაციური სამიტი, Emerge Innovation Summit, რომლის ერთ-ერთი მიზანი არის რეგიონში ინოვაციური ეკოსისტემის განვითარების ხელშეწყობა. გასულ წელს სამიტის მთავარი სპიკერი გახლდათ Apple-ის თანადამფუძნებელი Steve Wozniak-ი. წლევანდელი სამიტის მთავარი სპიკერები კი არიან YouTube-ის თანადამფუძნებელი და ყოფილი CTO, იგივე ტექნოლოგიების მთავარი ოფიცერი Steve Chen, ასევე Amazon-ის ვიცე-პრეზიდენტი და ტექნოლოგიების მთავარი ოფიცერი Werner Vogels-ი და Harvard-ის ბიზნეს სკოლის პროფესორი Linda Hill. ამ ღონისძიებაზე უფრო დეტალურად პაშა ბანკის ბიზნესის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი მაკა ქრიტიშვილი მოგუყვება, მაკა უკვე შემოვერთ და საქმიანი დილას სტუდიას მოგესალმებით. გამარჯობა. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. მაგა დავიწყოთ პირველ რიგში Emerge Summit-ით. რატომ არის ეს სამიტი ქართული ბიზნესისთვის საინტერესო? ერთია რომ პაშა ბანკი საქართველოს მხარე ჩართული არის ტექნოლოგიების მიმართულებით აქტიურად და საბანკო პროდუქტების გარდა არასაბანკო მიმართულებებით საკმაოდ აქტიურად აქვს ბანკში განხორციელებული. რატომ არის საინტერესო? სამი ძირითადი მიზეზია, რატომ შეიძლება იყოს ქართული ბიზნესებისთვის ეს სამიტი საინტერესო. პირველი, გახლავთ ის, რომ ზოგადად ბიზნესის განვითარება, ინოვაციები მოგეხსენებათ, უკვე ბიზნესის ყოველდღიურობის ნაწილია და ძირითადად ყველა მიმართულებით ბიზნესი ინოვაციებზე ყოველდღიურ რეჟიმში ფიქრობს. ამ სამიტზე მიღებული ინფორმაცია და ამ სამიტზე დასწრება შეიძლება გახდეს ინსპირაცია ძალიან საინტერესო იდეებისთვის ბიზნესის განვითარების კუთხით. ეს ერთი. მეორე არის სტარტაპები. სტარტაპებისთვის, ქართული სტარტაპებისთვის ეს არის ძალიან საინტერესო პლატფორმა. აქ შეუძლიათ წარადგინონ საკუთარი იდეები, საკუთარი პროექტები და მიიღონ შესაბამისი დაფინანსება და ინტერესი ინვესტორებისგან. და მესამე გახლავთ ინვესტორები, რომლებიც დაინტერესებული არიან ახალი იდეებით, აი ინოვაციური პროექტებით და ასე შემდეგ. ანუ სამი მიმართულებით ქართულ ბიზნესის სივრცეში ეს სამიტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, ყველაზე დიდი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტექნოლოგიური ინოვაციური სამიტია რეგიონში და აქვე ჩვენთან ახლოს მეზობლად ძალიან თავისუფლად შეგვიძლია ჩავიდეთ და მივიღოთ ის ინფორმაცია, რაც ძალიან საინტერესო იქნება ბევრი მიმართულებით საქართველოსთვის. სიახლოვესთან ერთად და ინიშნულობიდან გამომდინარე, რაც სამიტთან ახლავს, იმ შემთხვევაში თუ მე ვარ პაშა ბანკის მომხმარებელი და დარწმუნებული ვარ, ვინც ახლა თვალყურს გვადევნებს, ბევრი არის ჩვენს მაყურებლებში, ვინც პაშა ბანკის მომხმარებელია და სურს დავესწროთ Emerge Summit, Innovation Summit, ხო, რომელიც ბაქოში იმართება 10-11 ოქტომბერს. რა შეთავაზებებით შეგვიძლია რომ ვისარგებლოთ ამ შემთხვევაში უკვე ბანკის მხრიდან? ძალიან კარგი შეთავაზება გვაქვს. ჩვენ აშა ჰოლდინგს წარმოადგენთ საქართველოში. შესაბამისად ჩვენი მომხმარებლებისთვის განსაკუთრებული პირობები გვაქვს სამიტზე დასასწრებად. სამიტის ბილეთი ამჟამად ღირს $350, თუმცა ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს 75%-იან ფასდაკლებას ბილეთზე და თითოეულ კომპანიას შეუძლია შეიძინოს ორი ბილეთი 75% ფასდაკლებით და 350-ის ნაცვლად გადაიხადოს $87.05. ჩვენ ეს მოქმედებს 30 სექტემბრამდე, შემდეგ უკვე ძირითადი ფასი ბილეთისაც იზრდება და ხდება $500 დასასწრებად, ასე რომ ყველას მოუწოდებ 30 სექტემბრამდე გამოიყენოს. ინტერესი არის უკვე, გვაქვს უკვე მომართვა ჩვენი მომხმარებლებისგან და იმედი გვაქვს უფრო მეტი დაინტერესება. ეს ხო არ გადის აი იმ კატეგორიაში თქვენი პროდუქტებისა, რაზეც ანალოგიურად ფორმულა 1-ზე დასწრება შესთავაზა თქვენს პორტები კორპორატიულ და ფიზიკურ პირ კლიენტებს? დიახ, ჩვენ რეგიონში თუ დიდი ხდება რამე, ყოველთვის ვცდილობთ რომ ამის მონაწილე გავხდეთ და ჩვენ მომხმარებლებსაც მივცეთ საშუალება რომ ეს გამოცდილება ჩვენთან ერთად გაიზიარონ. ახლახანს ჩვენი მომხმარებლები წავიყვანეთ და მათთან ერთად ეს რეგიონში ყველაზე დიდ სპორტულ ღონისძიებას ფორმულა 1-ს დავესწარით და დიდი სიამოვნება მივიღეთ ყველა ერთად.
Կարդա մամխմարեպլեպիսա, ալբատ աշաբանքիս թանամշոմովսաց ակտխով, շեսացլեպլովարում դա այստրուն սամից։ Դիախ աշաբանքի ձալիան սրունավ, ստանամշրոմլեպս կանույթ հարեպազ է դա շարշան մագալիթատ մետ ավես արյամ սամից, չեմ սկոլեգև տաներթատ Ստիվոզնիակս մով ուսմինեց, ձալիան սա ինտերեսոյի ոմիսի պերսպեկտիվիտ տանախուլի է պլիս տապուծնեպամ, դա իսկ անսխով է վերած կոնդա մասադա Ստիվ ջոպս առած իղով միտգոմ էպշի մասադա Ստիվ ջոպս շորիս, դա չույնտույս ձալիան ինսպիրացի մայնցետի գուկոնդես ողոտղի ուրատ բիզնես կանութարեպիս տույստա, չու են ստանամշրումլեպս ձելսաց եկնեպը չեսաց լեպլովա դայեսրոն ամսամից։ Իդոր ագեգմը բիտխարդ պաշապանք ծարմոտ գենիլի, սակարտովոլոշի Չերջերովիտ ին մերջ զեղարդս կոնցենտրիրեպուլի ամպերիոչի, թումցա չույն թույսարիս ախալի ստրատագի ուլի պերիոդի, որիատաս ոտստա ոտխիդան, որիատաս ոտստա եկուսից լիս չատուլիտ, դա ամպերիոչի թլիանատվարդ պոկուսիրեպուլի խարդաչ էրար, աչէ գուծիլի ագավուծույոտ չույնս մոմխմարեպլեպս, աշա հոլդինգից արմոտգենիլ է խուտքեղ անաշի, մաչորիս Ազերբայջանշի Սակարտուելոսա դա թուրկեչի, դա ռեգիոնշի բիզնես էպցրոմ լեպսատ սուրդ գանույթարեպ անուկ է ակտ բիզնեսի, չու են ձալիան սա ինտերեսով պինանցուրը ինստրումենտավի շեգուծիլի աշեպտավազոտ բիզնեսիս գանույթարեպիս դվիս։ Իսաշուալեպա առասաց պաշապանքի առաջովոլովրիույի 75%-անի պազդակլեպիտ ազլեշտ հավիս մովարելիպսը։